მოგესალმებით მეგობრებო. ეს არის YouTube არხი საფეხბურთო ნიუსები. დღეს ჩვენ ვიდეოში შემოგთავაზებთ ხელსხელ ტრანსფერებსა და საინტერესო მოვლენებს ფეხბურთში. თუმცა სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყებდეთ, მინდა გთხოვოთ რომ გამოიწოროთ ჩვენი არხი, რადგან ეს ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ мотивაციას. ჩართოთ ზარისხილ კი რათა არ გამოგცეს ჩვენი ვიდეოები. მოიწონოთ ვიდეო და აუცილებლად გაგვიზიაროთ თქვენი აზრი კომენტარებში მოხდარ მოვლენებთან დაკავშირებით. ახლა კი დავიწყოთ. საქართველოს საფეხბურთო ნაკრებმა მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის პირველი შეხვედრა გამართა. ჯვაროსნები დინამო არენაზე თურქეთს დაუპირისპირდნენ და კვალიფიკაცია 2-3 წაგებული მაჩით დაიწყეს. თურქებმა ანგარიში მალევე გახსნეს. მესამე წუთზე ქართველმა მცველებმა შეუთანხმებლად ითამაშეს, რასაც კუთხური მოყვა. არდა გიულერის ჩაწოდების შემდეგ მერთ მიულდურმა მეორე სართულზე ორთაბრძოლა მოიგო და საკუთარი გუნდი დააწინაურა. საწყის წუთებში სტუმრებს უპირატესობა ჰქონდათ და მეორე გოლის გატანა შეეძლოთ. თუმცა საბა გოგლიშვიძემ სახიფათო მდგომარეობას გადაგვარჩინა. 51 წუთზე თურქების უპირატესობა ორბურთიანი გახდა. გიორგი მამარდაშვილის კარი ქერემ აქტურკოლყომ აიღო. საწყის 45 წუთის მიწურულს კი ლუკა ლოჩოშვილს კარგი მომენტი ჰქონდა, თუმცა არაზუსტად დაარტყა. მეორე ტაიმის წარზე აქტურკოლყომ დუბლი გაიფორმა და მისი გოლი გურამ კაშიას სისტომას მოყვა. 73 წუთზე ზურიკო დავითაშვილმა ჩამორჩენა შეამცირა და ანგარიში 1-3 გახდა. 71 წუთზე თურქები რიცხობრივ უმცირესობაში დარჩნენ. მაჩის თავარმა არბიტრმა დავიდ მასამ ილმას წითელი ბარათი უჩვენა. 84 წუთზე საქართველოს ნაკრებს კარგი შანსი მიეცა. ხვიჩა კვარაცხელიას დარტყმის შემდეგ თურქეთის მეკარემ უგურჯანმა ითამაშა და სამწუხაროდ ვერცერთმა ქართველმა ვერ დაამატა. საჯისმიერ კომპენსირებულ მერვე წუთზე კვარაცხელიამ თავისი გოლი მაინც გაიტანა და ჩამორჩენა ერთ ბურთამდე შეამცირა. ბოლო წამებზე კი დავითაშვილს შანსი ჰქონდა, მაგრამ ზურიკოს მეკარემ აუღო და 2-3 დაუმარცხლით. მაჩის შემდგომ გავლენიანმა გამოცემა სოფასკორმა ქართველთა გარჯა შეაფასა და რეიტინგებიც დაუწერა. გიორგი მამარდაშვილი 5.9, ოთარ კაკაბაძე 5.8, საბა გოგლიჩიძე 6.1, გურამ კაშია 6.2, ლუკა ლოჩოშვილი 5.8, გიორგი წიტაიშვილი 6.3, გიორგი ქოჩორაშვილი 7.4, ანზორ მექვაბლიშვილი 6.4, ზურიკო დავითაშვილი 8.3, გიორგი მიქაუტაძე 6.4, ხვიჩა კვარაცხელია 7.8, ნიკა გაგნიძე 6.6, ირაკლი აზაროვი 7.1, გიორგი გულიაშვილი 6.5 და გიორგი გოჩოლოიშვილი 6.8. შეხვედრის შემდეგ ორივე გუნდის თავკაცმა და ფეხბურთელებმა მაჩი შეაფასეს და ჯგუფის სიტუაციაზე ისაუბრეს. რატომ მიიღო ვილისანიოლმა წითელი? ეს ადამიანური მომენტი იყო. ქუჩურაშვილის ეპიზოდზე თავისი პრეტენზია გამოხატა. საფეხბურთო ენაზე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებული აგრესია. მონიტორთან ახლოს იყო და ყველაფერს ხედავდა და მისი რეაქცია ამან გამოიწვია, მაგრამ წითელ ბარათს არ იმსახურებდა. ცვლილებები ყველაფერი უკეთესად ცოტა მოგვიანებით გაირჩევა. თურქეთი ხუთმცველიან ტაქტიკაზე გადავიდა და ამის გამო მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ კიდევ ერთი თავდასხმელი არ შემოგვიყვანა. ეს გარკვეულწილად წინა შესვლებას განაპირობა. შემდეგ ვილისგანაც მივიღეთ დავალება. 4-მცველიანი ტაქტიკით თამაში, როდესაც 5-მცველიანი ტაქტიკით თამაშობდით, ვეუბნებოდნენ რომ შეტევაში ერთ გას ვიკლებდით. მოსმენით რა თქმა უნდა ყველას უსმენთ, მაგრამ გადაწყვეტილებას მთავარი მწვრთნელი იღებს. 4 მცველზე გადასვლა დიდი ხნის წინ გვინდოდა, რადგან წინა თამაშებშიც გამოჩნდა რომ ასე თამაში შეგვეძლო. კიდე რომ ყოფილიყო 4-3 წყობით უნდა გვეთამაშა. ამის გამო 4-4-2 მივიღეთ, მაგრამ თუ დააკვირდით პირველ ტაიმში მოვახერხეთ 4-3-ზე გადასვლა. ეს მარტივი არაა და თავის დროს მოითხოვს, მაგრამ მაინც შევძელით. თუმცა კიდე სარყოფნამ ნამდვილად დიდი გავლენა იქონია. რა იყო გადამწყვეტი? როდესაც ჩვენმა ფეხბურთელმა წითელი მიიღო, ის კრიტიკული იყო. მანამდე უპირატესობას ვფლობდით, მაგრამ კაცის გაძევების შემდეგ თამაშის სცენარი შეიცვალა. მნიშვნელოვანი მოთამაში გამოგვეკლდა, მაგრამ მიხარია რომ თამაშის შედეგზე ამან გავლენა არ იქონია. ველოდ თუ არა საქართველო რომ 4 მცველით ითამაშებდა? წინა თამაშებიდან გამომდინარე ჩვენ ამის წინააღმდეგ მოვემზადეთ. ვაკვირდებოდით და ამისთვის მზად ვიყავით. ეს ჩვენთვის სიახლე არ ყოფილა.
რა იყო სხვაობა ბოლო ორ თამაში? ორივე მატჩი განსხვავებული იყო. საქართველოს იმ მატჩიდან ამ მატჩამდე დიდი პროგრესი განიცადა. დღევანდელი მატჩი უფრო რთული იყო. ზოგადად მსგავსი ხასიათის ტურნირზე პირველი თამაში ყოველთვის რთულია და გამონაკლისი არც ეს ყოფილა. მინდა მიულოცო საქართველოს, რადგან მათი პროგრესი ნამდვილად შთამბეჭდავია. ესპანეთთან კონკურენცია ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივართ წინ. ყოველი მატჩის წინ სხვანაირად ხდება ტაქტიკის დაგეგმა. ნახოთ რა იქნება მომავალში. თურქეთს საკმაოდ კარგი და ვარსკვლავური შემადგენლობა ყავს და ბუნებრივია ოპტიმიზმის საფუძველი გვაქვს. შახანოღლუ განსხვავებულ თამაშს ველოდებოდით მეტოქეს, რომელიც პრესინგს უფრო აქტიურად მიმართავდა. შეიძლებოდა მატჩი სხვა შედეგით დასრულებულიყო და წითელი ბარათის შემდეგ პრობლემები შეგვექნა. თუმცა მთავარი სამი ქულა. დიდი მიზანი გვაქვს და მსოფლიო ჩემპიონატზე გასვლა გვინდა. მაქსიმუმს გავაკეთებ და უკეთესები უნდა ვიყოთ. მეორე ტაიმში სერიოზული ბრძოლის გადატანა მოგვიწია და თანაგუნდელებს გამარჯვებას უოწევ. ყველა მაქსიმუმი გააკეთა და ახლა მომდევნო მატჩზე უნდა ვიფიქროთ. გიულერი ევროპის ჩემპიონატის ჯგუფურ ეტაპზე საქართველოს მხოლოდ ჩვენთან დამარცხდა და დღესაც მოვიგეთ. ძალიან კარგად ვითამაშეთ და მოვიპოვეთ სამი ქულა, რომლის აღებაც გვინდოდა. ამ გამარჯვებას თურქ ხალხს უძღვნით და მინდა მათი გაბედნიერება გამნაგრძოთ. ფიქრობ, იგეთ ახავით მაგაში რომ დაბნეულად დავიწყეთ, ასე ვთქვათ, შეცდომები გქონდა ტექნიკური წონი იყო და ამ ყველაფერმა შედეგზე იქონია გავლენა ზუსტად ის დაკარგული ბურთები, ის არასწორი გადაცემები გახდა იმ უპირატესობის საბაბი, რომელიც თურქეთმა შეიქმნა და მე უფრო რთული იყო რა თქმა უნდა თამაში დაბრუნება და თამაში ასე ვთქვათ შემოbrunება და შემოტრიალება. ფიქრობ რომ ეს გვაქვს გამოსასწორებელი რომ ცოტა ხიზლად დავიწყოთ და ჩვენ კიდე იმაზე ვარ რომ შეგვეძლო თურქეთის დამარცხება. ამ მარცხს უნდა მივიღოთ ეს მარცხი როგორც გაკვეთილი და განვითარდეთ ჩვენ შეცდომებზე ვისწავლოთ შევყუროთ თამაშს და გამოვიტანოთ დასკვნები შემდეგი მნიშვნელოვანი თამაშისთვის. იყო ბევრი შეცდომა და პირველში მოვიწყეთ დაწყნებებისკენ შევცვალეთ ტაქტიკა, ასე ვთქვათ, უფრო შუაში დავამატეთ ერთ ფეხბურთელი და ფლანგები შევეულოთ იგივენაირად, ასე ყვარა გავიდა ფლანგზე, გაშალა, მე შუას შევიწე მარჯვენა მხრიდან და რაღაც შედეგი გამოიღო. მეორე ტაიმის უსხასოთი იყო, კი შეცდომა დაუშვი გოლი მივიღეთ, მაგრამ ჩემს მეორე ტაიმი კარგად ვითამაშეთ, მათი კაცადაც დაჟეს თურქეთი, ესეც იყო რაღაც მიზეზი. რა ვიცი, გადავხედოთ მაინც ესე თქმა ეხართულია თამაშობდი და თან ცოტა გადატვირთვა ჭირდება და რა თქმა უნდა ეს ყოველთვის ჩემი ოცნება იყო და იქნება მომავალშიც რომ ბევრი გოლი გავიტანო ამ არენაზე და ვეხმარო ჩემ ეროვნულ ნაკრებს პირველ რიგში და ეს ემოცია ალბათ დაართულია რომ გადმოცე საოცარი გზნობაა, მაგრამ პირველ რიგში ვფიქრობდი რომ ის ორბურთიანი ჩამოჩენა რაც იყო ჩემი გოლის შემდეგ აღმოფხვრა და დასანანია ეს შედეგით. სამწუხარო შედეგი ეს წაგება იყო პირველი 20 წუთი 25 წუთის გარეთ როგორც დავიწყეთ თამაში. სამწუხაროდ ცუდად დავიწყეთ, გვიჭირდა თამაში. ორი ისე სტანდარტული მდგომარეობიდან გავუშვით გოლი, რომელიც არ უნდა ხდებოდეს, მოვიგონეთ ჩვენ თვითონ. სამივე გოლი, რომელიც გავუშვით, იყო ჩვენი ბრალი, საკუთარი შეცდომები დავუშვით. მეც მესამე გოლში ძალიან დიდი წვლილი მიმიზვის. პირველი ორი გოლს რაც შეეხება ჩვენ თვითონ მოვიგონეთ, მესამე გოლი ჩემი ბრალი იყო, როგორც თქვენ თქვით. ძალიან გვიჭირდა პირველი 25 წუთი, დრო დაგჭირდა იმისთვის, რომ გამოფხიზრებულიყავით 25 წუთი, რაც არის ძალიან გვიან ესეთ თამაშებში. პოზიტიური მხარე რაც იყო 3-0 შემდეგ ვეცადეთ რომ თამაში მოგვეტრიალებინა და ძალიან ახლოს ვიყავით და სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ 3 გოლის გატანა. 3-0-ის შემდეგ თამაშის მოტრიალება არის ძალიან რთული და ძალიან დიდი დრო ჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ წითელი ბარათი ჰქონდათ, მაინც ვერ შევქმნით ძალიან ბევრი მომენტი. იმას ვიტყოდით, რომ თურქეთის ნაკრებს არ შეუქმნიათ მომენტები ძალიან ბევრი, საკუთარი შეცდომებით ისევ შეუქმნით ჩვენ თავს ძალიან გაურთულეთ ჩვენ საქმე. ამიტომ ძალიან გულდაწყვეტილები ვართ და საკუთარი თავი შეიძლება დავადანაშაულოთ აი ამ მარცხში. ის გოლები, რომლებიც გავუშვით, აუცილებლად
უნდა აგვეცილებინა. შემდეგი თამაში არის ბულგარეთის ნაკრებთან, რომელიც აუცილებლად მოსაგებია, მარტო ამაზე უნდა ვიფიქროთ ახლა. შემდეგ თამაშებზე რაც შეეხება ეს უკვე ერთ თვის შემდეგ უნდა მოემზადოთ. რა თქმა უნდა, ძალიან გულდაწყვეტილები ვართ ყველა, რომ ეს თამაში ვერ ქულა მაინც ვერ ავიღეთ. რა თქმა უნდა, დადებითად ვერ შევაფასებდი, იმიტომ რომ წავაგეთ და ალბათ და მთავარი როლი ასე ვთქვათ ითამაშა იმან, რომ ძალიან სულად დავიწყეთ პირველი 20 წუთი, ასე ვთქვათ, სულ თურქეთს ჰქონდა უპირატესობა, პირველივე წუთებზე გოლი გაუშვით და ასე ვთქვათ, ამან იმოქმედა ჩვენზე, მაგრამ ვფიქრობ, რომ მეორე ტაიმში გუნდმა მაქსიმუმი გაიღო, არ არის მარტივი თურქეთთან 2 გოლის გატანა და ასე ვთქვათ, ჩემი აზრით შეიძლება უკეთეს თამაში რა თქმა უნდა, მაგრამ ხდება ხოლმე ფეხბურთია და უნდა გავაგრძელოთ ფიქრი შემდეგ თამაშებზე და ჩემთვის ყველაფერი შესაძლებელია კიდევ. რა თქმა უნდა, ჩვენ შეცდომს გამოვასწორეთ პირველ რიგში, ნახავთ რა იყო ამ თამაშის შეცდომები და ვიმუშავეთ ამ ყველაფერზე, მთელი უკვე დაწუნებული ვარ, უკვე ამაზე ფიქრობს ამ წუთიდანვე და მაქსიმუმ უნდა გავაკეთოთ, დღევანდელი დღე უკვე წარსულს უნდა ჩავაბაროთ, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ შევცვლით და უნდა ვიფიქროთ უკვე ბულგარეთის თამაშზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში, მნიშვნელობა იქნება მეტოქეს და რა ვიცი, გავავალთ და აუცილებლად ვეცდებით რომ მოვუგოთ ბულგარეთს. უდიდეს ბედნიერება, როცა დინამო არენაზე გოლი გაგაქვს და არ მხოლოდ დინამო არენაზე, არამედ საქართველოში როცა შენი გულშემატკივრების წინაშე თამაშობ, ეს არის უდიდეს ბედნიერება და მადლობა ღმერთს, რომ მომცა ამის საშუალება და რა ვიცი, უნდა გავაგრძელოთ შრომა, კიდევ ბევრი არის გასატანი და იმედი რომ ყველაფერი ისე წავა, როგორც ჩვენ და მე მინდა. აქვე გეტყვით, რომ ჩვენს ჯგუფში კიდევ ერთი მატჩი გაიმართა, სადაც ესპანეთმა ბულგარეთის სტუმრად დაამარცხა. შეხვედრის დასრულების შემდეგ კი მასპინძელთა მწვრთნელმა საქართველოსთან გასამართ მატჩზე ისაუბრა და თქვა, რომ ესპანეთის შემდეგ მათთვის ყველა მატჩი გამარტივდება. სამწუხაროდ დღეს დავმარცხდით, მაგრამ თავს დაბლა არ ჩავდევთ, რადგან ჩვენ დღეს ევროპის ჩემპიონებს ვეთამაშეთ. ისინი ძალიან ძლიერები არიან. იმდენად რომ ამ თამაშის შემდგომ მორიგი შეხვედრა თითქოს მემარტივება. მარტივი გამარჯვება არ მგონია. საქართველო კარგი გუნდია, რომელიც სახლში თამაშობს. ვფიქრობ, კარგი დაპირისპირება გამოვა და ეს საუკეთესომ გაიმარჯვოს. ჩემი ბიჭების დიდი იმედი მაქვს. ჩვენ ამ დღეებისთვის დიდხანს ვემზადებოდით. გასული მატჩი წარსულში უნდა დავტოვოთ, თუმცა მისგან გამოცდილებას უნდა მივიღოთ. გეტყვით იმასაც, რომ შესარჩევი ეტაპის მეორე ტურში თურქეთის ნაკრები საკუთარ მოედანზე ესპანეთის ნაკრებს მიიღებს. საქართველო კი დინამო არენაზე ბულგარეთის ეროვნულ გუნდს დაუპირისპირდება. ორივე მატჩი კი 7 სექტემბრით თარიღდება. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ ვიდეო 3 ნაწილამდე მოხვედი, აუცილებლად მოიწონო ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ასევე არ დაგაუწყეთ, გამოიწერეთ ჩვენი Instagram და TikTok გვერდები. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში.